მან ისტორიული სოფლის შვილები ვართ. ყოველდღიური სკოლისაკენ ხალხით მიუყვებით ამ ქვაფენილიან გზას. ჩაურით ივანე ნათლისმცემლის ეკლესიას და თან მიყვება ლოცვა უფლისა. ეს ჩვენი სკოლის შესასვლელია. ეს შენობა 1961 წელს გაიხსნა. მანამდე სოფლის ცენტრში ძველი სკოლის შენობა იდგა. უფრო ადრე კი ივანე ნათლისმცემლის ერთ-ერთ ოთახში ყოფილა გახსნილი და წებითი სკოლა. ეზო საკმაოდ დიდი და ლამაზია. შენობა ორსართულიანია და სოფლის ქვემო უბანში, ივრის ხეობაში მდებარეობს. ამ სკოლას ორი წლის წინ მიენიჭა მწერალ რევა ზინანიშვილის სახელი, რეზო ხაშმელი და თანაც ქვემო უბნელი იყო. გამარჯობა, მე ვარ ანასტასია და დიდი მოლოდინი მაქვს ამ